ცხელი სეზონი აქტიურ ფაზაშია, შესაბამისად ღია საცურაო აუზებმაც, ზაფხულის სეზონი უკვე დაიწყეს და მომხმარებლებსაც აქტიურად მასპინძლობენ. ჯინო ფერედაისის საცურაო აუზზე ვიზიტორების რაოდენობა გასული წლის იმავე პერიოდთან შედარებით როგორც აღმოჩნდა, გაზრდილია და მატება 30% შეადგინა კომპანიაში სეზონის დასრულებამდე. ამ რიცხვის ზრდის მოლოდინი ჯერ კიდევ აქვთ. ჯინო ფერედაისი იმასაც ამობენ, რომ მიმდინარე წელს მათ საცურაო აუზებზე სხვადასხვა სივრცეში მისულ სტუმრებს ტრადიციულად სრული პაკეტით მომსახურება შესთავაზებენ და კომპანიის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გვაუბნება, რომ წელს ჯინო ჰოლდინგს ძალიან ბევრი სიახლე ექნება სტუმრებისათვის. საქმიანდელად გადამყოფი ჯგუფი სტუმრობდა ჯინო ფერედაისს და შეეცადა, რომ თქვენთვის მოკლედ ეჩვენებინა, თუ რა დაგხვდებათ ერთ სივრცეში სტუმრობის შემთხვევაში და რა შეთავაზებებით დაგხვდებიან ჯინოში. ამაზე სტუმართან ერთადაც გავაგრძელებ საუბარს. ჯინო ფერედაისში არის აქტიური სეზონი და უკვე ძალიან ბევრ ბედნიერ და კმაყოფილ მომხმარებელს მასპინძლობთ და უმასპინძლეთ. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მინდა აღვნიშნო ის, რომ ჯინოში შემოსვლისთანავე მომხმარებელი ხვდება რაღაც არარეალურ, არაამქვეყნიურ აკვას სამყაროში. ყველა ასაკის სტუმარს ერთნაირად უყვარს ჯინო აკვაპარკი. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მრავალფეროვანი არჩევანია, თუნდაც სასრიალოების, აუზების, და ეს განაპირობებს მათ სიყვარულს. ბავშვებს განსაკუთრებით უყვარს ტალღოვანი აუზი. აქტიური სპორტის მოყვარულებს ხშირად სტუმრობენ ოლიმპიურ აუზს და ვისაც უყვარს ხედით ტკბობა, რელაქსი, ეს უკვე პანორამა აუზის მუდმივი მომხმარებელია ხოლმე. თქვენ ნახეთ ტერიტორიაზე მაშველები ყველაგან არიან განთავსებული, რომელიც სრულყოფილი დასვენების ერთ-ერთი უსაფრთხო ზომაა. მინდა ძალიან მოკლედ შევეხო ჩვენი კვების ობიექტებს, რომელიც ჩვენი ძალიან საამაყო და ხაზგასასმელი მიმართულება. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნებისმიერი მაღალი დონის რესტორანსაც კი გავუწევთ კონკურენციას ჩვენთან არსებული გემრიელი განსხვავებული კერძებით, რომელიც ასე ძალიან უყვართ აკვაპარკში დამსვენებლებს. და იმიტომ რომ კვება ერთ-ერთი სრულყოფილი დასვენების მთავარი მიმართულება, მოკლედ გემრიელი კვება. ძალიან ხშირად გვსტუმრობენ ოჯახებით, იმიტომ რომ უცვლიან ბედნიერ მომენტებს მშობლების შვილებს და შვილები მშობლებს. ჩვენ წელს სრულყოფილ დასვენებას ქალაქიდან გაუსვლელად კიდევ ერთხელ არა მარტო მოქალაქებს, არამედ ქვეყნის სტუმრებსაც ვთავაზობთ. გვაქვს სიახლეები წელს, იქიდან გამომდინარე, რომ დავამატეთ ოლიმპიურ აუზზე ბარი, რომელიც კონკრეტულად აქტიური დასვენების მოყვარულებს ცალკე მოემსახურება. აქეთ ბარი, სადაც ძალიან გემრიელ განსხვავებულ გემოს კოქტეილებს ვთავაზობთ და ასევე ჩვენი მიმართულება ამზაფხულს იქნება ის, რომ განსაკუთრებულ და განსხვავებულ ივენთებს ვთავაზობთ ძალიან ხშირად ყოველ საღამოს. მთელი დღე შეუძლიათ იყონ აკვაპარკში, გაერთონ, ისრიალონ, გაირუჯონ, მიიღონ სიამოვნება. მინდა აღნიშნო, რომ თბილისის ზღვის რეკრეაციულ განვითარებაში ძალიან დიდი წვლილი შეაქვს თვითონ ჯინო ჰოლდინგს. იქიდან გამომდინარე, რომ სულ რამოდენიმე წელიწადში ამ ტერიტორიაზე იქნება სავაჭრო ცენტრები, სკოლაც კი, საცხოვრებელი კომპლექსები, სასტუმროები და მოკლედ ეს ტერიტორია იქნება იმდენად განვითარებული, რომ მართლა მე მგონი აღარ მოგვინდება ქალაქიდან გასვლა და დასვენება. ეს მხოლოდ ანონსია, დანარჩენი ადგილზე უნდა გადაამოწმოთ და კონკრეტულად რა, ამას ქეთი მაჭავარიანი გვეტყვის, ჯინო აკვაპარკის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი შემოგვიერთდა საქმიანდელა სტუდიაში. ქეთი, მოგესალმებით. მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. იმ გარემოდან სტუდიაში გადმონაცლება ცოტა უცხო შეიძლება იყოს მაყურებლისათვის, მაგრამ უფრო მეტი უნდა მოუყვათ მათთვის, ვინც ჯერ საშუალებო სეზონს მხოლოდ გეგმავს და ვინც დედაქალაქში რჩება ზაფხულის ცხელ სეზონზე. ჯინოს შეთავაზებები წელს როგორი არის, რა იქნება ადგილზე დამსვენებლისათვის შეთავაზებული და როგორი რეჟიმით მუშაობთ?
მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჯინო მოკლედ აქტიური რეჟიმით მუშაობს მთელი წლის განმავლობაში, იქიდან გამომდინარე, რომ მთელი წლის განმავლობაში არის სეზონი ჯინოში. ესე იგი, 4-ვე სეზონი 6-ი არის ჯინო, მაგრამ რა თქმა უნდა, აქტიური სეზონი არის ზაფხული და ყველა ცდილობს, რომ აუცილებლად მოვიდეს ჯინოში და დაისვენოს მეგობრებთან ერთად, ოჯახის წევრებთან ერთად და განსაკუთრებით საყვარელი ადგილია პატარებისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ ფანტასტიკურ დროს ატარებენ ხოლმე. ასე რომ, ეს აქტიურ სეზონის შევუდექით უკვე და მზაობა იმის, რომ სრულყოფილად დაისვენოს ჩვენთან მომხმარებელმა, სრულად აქვს ჯინოს. რაოდენობა მზარდია, ამას აჩვენებს რიცხვი. ეს ძალიან კარგი არის, რაოდენობა მზარდი. პანდემიამდე მიღწეულ ნიშნულს უკვე გადავაბიჯეთ და შესაბამისად საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს სეზონი. ბევრია მათ შორის ტურისტებიც, ჩვენს სტუმრებს. კი, საკმაოდ ბევრია ტურისტი, დაახლოებით 30-40% არის ტურისტი სხვადასხვა ქვეყნებიდან. განვრჩელოთ იმისა, ტურისტია თუ ადგილობრივი, როცა ჯინოში მიდის დასვენებისთვის ადამიანი, მუქმეები იქნება ეს სამუშაო დღეები, მთელი დღე ატარებენ ამ სივრცეში მეგობრებთან ერთად თუ ოჯახის წევრებთან ერთად. სიუჟეტში თქვენს ყვებით რამდენად მნიშვნელოვანია ამ დროს, რომ საკვები მიმართულება ასევე ისეთივე შეთავაზებით იყოს წარმოდგენილი ისეთივე სიმაღლეზე, როგორც სხვა დანარჩენი. რა სიახლეები გაქვთ, რა შეთავაზებები გაქვთ და რა არჩევანი არის? იმიტომ რომ უფროსებისთვის ზოგ შემთხვევაში არჩევანში სხვა მიმართულება არ ხომ პრიორიტეტული, ბავშვებს კიდევ სხვა ინტერესები აქვს. ეს მიმართულება ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სრულყოფილი დასვენების მთავარი ნაწილი არის გემრიელი კვება, როცა ხარ მთელი დღის განმავლობაში, როგორც აღნიშნეთ აკვაპარკში, რა თქმა უნდა, აუცილებლად გემრიელად უნდა მიირთვათ და მე მინდა აღვნიშნო ის, რომ ჯინოში განთავსებული ყველა კვების ობიექტი მუშაობს ჰასპის პრინციპით. ეს ნიშნავს საკვების უნებლობა აკონტროლებს ჩვენს კვების ობიექტებს, რომელიც თავის დროზე ამერიკულ შეერთებულ შტატებში შეიქმნა სპეციალური გაიდლაინით. ამ გაიდლაინით მუშაობს მოკლედ ჯინოს აკვაპარკის, როგორც ყველა კვების ობიექტი უკვე ბარების წელს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ასე რომ ჩვენთან მოსულ სტუმრებს უსაფრთხო, ჯანსაღი და გემრიელი კერძები ელოდებათ. და არჩევანიც მრავალფეროვანია, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს მიმართულება, როგორც კიდევ ერთ წეღანა აღნიშნე, და ყოველ წელს იცვლება მენიუ, ვითვალისწინებთ, რა თქმა უნდა, მომხმარებლის რჩევებს. რჩება საყვარელი კერძები მომხმარებლებს, თუმცა ძალიან ბევრია ჩვენს მენიუში და ყველა კვების ობიექტზე გვაქვს სხვადასხვა მენიუ, რაც მრავალფეროვან არჩევნის საშუალებას აძლევს მომხმარებელს. მთელი დღის განმავლობაში მოიწყო დასვენების დღე დედაქალაქში, ასეთი ადგილების პოვნა არც ისე ბევრია და არც ისე მარტივი არის. აი, თქვენ შემთხვევაში არჩევანის მიმართულებით რა ტიპის დამსვენებლისთვის არის ჯინო გათვლილი? თქვენ რას თავს, რა არის უპირატესობა, რომლითაც ამ საკმაოდ წირ არჩევანში მაინც თქვენსკენ ფიქრობთ, რომ შეიძლება აკეთებენ არჩევანს? ერთადერთი სივრცეა მთელ საქართველოში, რომელიც აერთიანებს რამოდენიმე მიმართულებას. ეს არის აკვაპარკი, სპა და ველნესი, ბავშვთა დაბადების დღის ცენტრი და ძალიან ბევრი კვების ობიექტი, რომელიც არის მთელ სივრცეში წარმოდგენილი. და ეს ყველაფერი ძალიან განსხვავებულ გარემოს ქმნის იმათვის, ვისაც უნდათ, რომ ქალაქიდან გაუსულოდ სრულყოფილად დაისვენონ. ჩვენი მთავარი მიმართულება არის ეს ყველა ჩამონათვალი, იქიდან გამომდინარე, რომ ყველას თავის საყვარელი მომხმარებელი ყავს. ყველა ასაკის მომხმარებელი, ყველა ასაკის მომხმარებელს თანაბრად უყვარს ჯინო და ეს დაბადების დღის ცენტრი ერთ-ერთ ტრენდადაც კი იქცა წელს ჩვენ სივრცეში, იმიტომ რომ განსხვავებული, განსაკუთრებული და პატარები მოკლედ იწყობენ გრანდიოზულ დაბადების დღეს ხოლმე. ნებისმიერ სეზონზე თან, ნებისმიერ სეზონზე საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებელია. პატარების ნაწილში ალბათ ნებისმიერი მშობლისთვის გასათვალისწინებელი არის, რითაც წყალთან არის ურთიერთობა, უსაფრთხოება. თქვენც ახსენეთ, რომ მაშველები არიან ყველა ნაწილში. აი, როგორ ნაწილდებიან და მათ შორის ანიმატორებიც ხვდებიან, რომლებიც გარკვეულწილად ბავშვების უსაფრთხოების ნაწილში და გართობაზეც, ანუ როგორ იურთიერთობენ წყალთან, ამაზეც ზრუნავენ. ხო, აი, წელს ეს მიმართულება რამდენად გაქვთ განახლებული? რა შეთავაზება? როდესაც მიდიხარ ბავშვებთან ერთად აუზზე, ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა აბსოლუტურად ლოგიკურია, რომ სვავს კითხვას, როგორი თუნდაც ისუფთავეა, როგორი უსაფრთხოება და ასე შემდეგ. აი, მე მინდა თქვენი მაყურებლისთვის ძალიან მოკლედ თანმიმდევრულად აღწერო ის პროცესი, რომ თავი იგრძნონ უფრო უსაფრთხოდ და მშვიდად, როდესაც სტუმრობენ ჯინო აკვაპარკს. პირველ რიგში შევეხები უსაფრთხოებას და სისუფთავეს, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ყველა აუზს აქვს თავისი მიკრო ლაბორატორია.
ტერიტორია, რომელიც მუდმივ რეჟიმში 24 საათიან რეჟიმში გადის ფილტრაციას ჩვენთან ყველა აუზში მიმდინარე წყალი. ხდება ამ წყლის, რა თქმა უნდა, მთელი დღის განმავლობაში დიაგნოსტირება და თუ კი რამე ქიმიური საშუალებები აკლია, რომელიმე აუზე შეიძლება იყოს ანტიბაქტერიული სითხე, ქლორი და ასე შემდეგ, წერტილოვანი დარტყმებით მიეწოდება შემდეგ ჩვენი ლაბორატორიიდან ყველა აუზს ეს ქიმიური საშუალებები. ეს ხდება მუდმივ რეჟიმში 24 საათიან რეჟიმში, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არ არის. ადგილზე ყავს მორიგი ტექნოლოგი, რომელიც ყოველ 3 საათში ერთხელ ამოწმებს კიდე წყლის სისუფთავეს და გამართულ ამ მუშაობის პროცესს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. და კიდევ ყავს აკრედიტებული ლაბორატორია, რომელთანაც გვაქვს ხელშეკრულება გაფორმებული და პერიოდულად ამოწმებს ხოლმე როგორც აუზებში წყლის სისუფთავეს, ასევე სასმელი წყლის ვარგისიანობასაც. საქმიდან გამომდინარე, ამ კუთხით მინდა უთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ სრულიად უსაფრთხოდ და მშვიდად უნდა იყვნენ, იმიტომ რომ ესეთი ამდენ ეტაპიან შემოწმებას გადის. აი, რაც შეეხება მაშველებს, ეს კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ყველა ლოკაციას თავის მაშველი ყავს, რომელიც მუდმივ რეჟიმში ძალიან ხიზლად არიან და ხშირად არის ხოლმე, რომ მშობელი ისვენებს, უცებ ბავშვი გაეპარება. ამისთვის შეუძლიათ უთხრათ თამამად, რომ არც კი იდარდონ, იმიტომ იმდენად ყურადღებით არიან ყველგან განთავსებული მაშველები, რომ ეს არის ერთ-ერთი უსაფრთხოების მთავარი ზომა და ამას, რა თქმა უნდა, ვთავაზობთ. მართულებაზე სამოცნობ ნავიკითხო, რომელიც ზამთარშიც მოთხოვნადი არის და ნებისმიერ სეზონზე ხელმისაწვდომი არის მსურველებისათვის. ზაფხულში რამდენად აინტერესებთ ამსვენებლებს ეს მართული, იგი ოლიმპიური აუზი, რომელიც კიდევ სხვა შეთავაზება არის და განსაკუთრებული შეთავაზება არის ჯინოს სტუმრებისათვის, აქ რა სიახლეები და სპას რაც შეეხება, როგორც აღნიშნეთ, მთელი წლის განმავლობაში ფუნქციონირებს. ეს არის აღმოსავლეთ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი სპა, რომელიც მრავალფეროვანია, არჩევანს თავაზობს თავის ამსვენებლებს. მართლა სასწაულ რელაქსია, როდესაც ხვდები ჯინოს სპაში, იმიტომ რომ სხვადასხვა მიმართულების საუნებია, გვაქვს სხვადასხვა ტიპის აბაზანები, ვირპულები, რომელიც სრულად რელაქს განგაცდევინებს, როდესაც ისვენებ ამ სივრცეში. და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და წამყვანი მიმართულებაა ჯინოსი. და რა თქმა უნდა, ზაფხულში თქვენ წარმოიდგინეთ, ძალიან აქტიურად ისვენებენ სპაში, იმიტომ რომ სპას აქვს თავისი ულამაზესი ეზო, სადაც გადიან და გემრიელად ისვენებენ. ისვენებენ, აქვს სხვადასხვა ვირპულები ეზოშივე, სადაც განიცდიან რელაქს და აქედან გამოდინენ. ერთ-ერთი აქტიური მიმართულებაა სპა ზაფხულშიც. კი ბატონო, დღეს ჯინო უკვე საკმაოდ დიდ ფართობზე ძალიან საინტერესო შეთავაზებით, მაგრამ თქვენ სიუჟეტში დაანონსეთ ის უახლესი გეგმები, რომელიც მის კიდე უფრო გაფართოვებაზე მიუთითებს. მათ შორის სასტუმროს ნაწილი იქნება, საცხოვრებელი და სკოლაც კი ახსენეთ. რა გეგმები გაქვთ? ძალიან დიდი გეგმები აქვს ჯინო ჰოლდინგს თვითონ. რაც შეეხება მიმდინარე პროექტებს, დავაანონსებ იმას, რომ სულ რამოდენიმე თვის წინ გაიხსნა ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო აკვაპარკის მიმდებარე სულ რაღაც 200 მეტრში, რომელიც საოცარ დასვენებას თავაზობს მომხმარებელს სასტუმროში დასვენება, შემდეგ შეუძლია ისარგებლოს აკვაპარკის სივრცით და გაატაროს არაჩვეულებრივი დრო, დატკბეს თბილისის ხედებით და ასე შემდეგ. ასევე მიმდინარე პროექტი არის ის, რომ ქალაქის შუაგულში სულ რამოდენიმე თვეში დასრულდება მელიქიშვილის პროექტი ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო, ასევე რომელსაც როგორც ჩვენს მოქალაქეებს, ასევე ქვეყნის სტუმრებს თავაზობთ დასვენებას. ძალიან მალე გაიხსნება და უკვე გაიხსნა რამდენიმე დღეში ბათუმის სასტუმრო, ბაკურიანის სასტუმრო იხსნება ძალიან მალე. და რაც შეეხება სავაჭრო ცენტრებს, რომელიც სიუჟეტში აღნიშნე, მათ შორის სკოლა, საცხოვრებელი კომპლექსი და სასტუმროები, მთელი წლის დაახლოებით 5 წლის პროექტია და 5 წლის განმავლობაში, 5 წლის შემდეგ უკვე ვეღარ იცნობთ თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიას, იმიტომ რომ იქნება ისეთი განაშენიანებული და ამდენ ხელ არჩევას შესთავაზებს დასვენებისას მომხმარებლს და დროის გატარების, რომ მე მგონი მართლა აღარ მოგვინდება ქალაქიდან გასულა. და მე მგონი შედარებით ქვედა სივრცეში მცხოვრებლებისთვისაც დარჩება მაინც ადგილი ჯინოში მხოლოდ სტუმრობის შემთხვევაში. წარმატებულ სეზონს გისურვებთ, ველოდებით სიახლეებს. მადლობა სტუმრობისათვის და საინტერესო ამბების გაზიარებისათვის. ქეთევან მაჭავარიან, ჯინო აკვაპარკის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, სტუმრობდა საქმიანი.